საღამომ შვიდობის 17 საათი 10 წუთი შესრულდა ზრუსტად სრულიად საქართველოში და ეთერშია გადაცემა მოგეხსენებათ ყოველ ოთხ შაბათს არ დაიდარდო წარმოგიდგენთ გადაცემას გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად და რას თავარია ანზორ ოდიშარია დაგვიბრუნდა ჩამოვიდა საქართველოში რა თქმა უნდა მობზანდა არ დაიდარდოში და ასეთი მონატრებული სალამი ჩვენგან თქვენ ძალიან მიხარია მოგესალმები ჩვენს მაყურებელს მსმენელს და თქვენ არ დაიდარდოთ. ყველას ძალიან მოგვენატრეთ და ძალიან მომენატრეთ და დღეს ერთობლივად წარუძღვები ჩვენს გადაცემას. რომ მოვედი, მაშინ უფრო ვიგრძენებ თურმე რა კარგი. მონატრება ხო? ხო, ხო. მონატრება ისეთი უცნაური გრძნობა. დღეს გვაქვს ძალიან საოცარი თემა, უცნაური და მნიშვნელოვანი, რომელიც ყველა ასაკის ადამიანს აინტერესებს. გეთახმებით კი არის ჯამრთელობა ჩვენი ჯამრთელობის მდგომარეობა და რა ხერხები არსებობს ეზოთერიკაში იმისთვის რომ ჯამრთელობა გამოვასწოროთ ჩვენ ვიცით ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ რომ სხეული არის იმგვარად მოწყობილი ჩვენი ბიოლოგია ფიზიოლოგია რომ ადამიანი წესით არ უნდა ავადდებოდეს ანუ მთელი ეს რობოტი თუ მანქანა ესე დავარქვათ რომ იმდენად საოცრად არის მოწყობილი, რომ ყველა ფერი ყველაფერს აბალანსებს და იმ არასაჭირო ნივთიერებებს თუ მავნებლებს იმდენად სწრაფად აბალანსებს, რომ წესით ადამიანი არ უნდა ავადდებოდეს. მაგრამ მაინც ხდება ასე. რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავისი ვადა, რა ვადაშიც ეს ითვლება, ხო, მის მოქმედების. მაგრამ როცა ჯამრთელობის პრობლემა ჩნდება, ეს უკვე ნიშანია იმისა, რომ სხეული ვერ ასრულებს მასზე დაკისრებულ ფუნქცია მოვალეობას. რა დანიშნულება აქვს სხეულს? რომ მან გამოიმუშაოს ენერგია, რომ შემდეგ ეს ენერგია გამომუშავებული ადამიანმა გამოიყენოს სხვადასხვა საქმეში, ხო, მიმართოს პარტნიორულ ურთიერთობაში, კარიერული წარმატებისთვის, ფილოსოფია, ხო, იმსჯელოს, ისწავლოს, განვითარდეს, იცხოვროს, ცხოვრად ყოფილობა მისი გამართოს. როცა ეს ფუნქცია ენერგიის წარმოქმნის პროკოლდება, როცა ადამიანი ვერ ახერხებს საჭირო ენერგიის წარმოქმნას და მისი მანქანა ზიანდება, უკვე ყველა ეს სფერო, სადაც ეს ენერგია საჭირო იყო, ფერხდება. ანუ აღარ არის იმგვარად გამართული ისეთივე, როგორიც იყო აქამდე. 30 წლამდე რო ჯამრთელობის მდგომარეობა გააფუჭო, რაღაც ცუდი უნდა გააკეთა ძალიან. და 30 წლის შემდეგ უკვე თავისთავად ხდება თითქოს, ხო? არა, ნახეთ როგორ არის ეს ვადა, ასე ვთქვათ, გარანტიად, ხო, ტელეფონს რომ მოყვება, რომ 2 წელი არ გაფუჭდება, ხო? დაახლოებით ესეთი ვადა ჩვენ სხეულს რა თქმა უნდა აქვს და ეს არა 30, არა 60, უფრო მეტი წელია, მაგრამ აქ არის მთავარი ამბავი, რომ ეს გადავერთოთ სხვაგან მიზანი, ანუ ამ რობოტს, ამ მანქანას, ამ პროგრამას რა მისია აქვს, რა დავალება აქვს, რატომ უნდა შეასრულოს ესა თუ ის ფუნქცია და რა სახის, რა რაოდენობის ენერგია ჭირდება, რომ ეს შეასრულოს. ეს სუფთა ეზოთერულად საუბრობ, თუ რამე ისეთი გაუგებარი იქნება, ჩამეძიეთ, ჩამეკითხეთ. შესაბამისად, ენერგიის მიღება ლაბორატორია, გამომუშავება არის ჩვენი სხეული, სადაც საოცარი პროცესი წარმოდგენდა, ხდება, წარმოიდგინეთ, ქიმიურად ყველაფერი მუშავდება, გადადის სისხლში, შემდეგ ეს მოქმედებს, გროვდება ტვინში და ასე შემდეგ საოცარი მოვლენები ხდება ქიმიურად, ამას სამედიცინო, კლასიკური მედიცინა სწავლობს და არა მარტო. და მთავარი პროცესი, ბენზინი, რომელიც უნდა მივაწოდოთ, საკვები, რომლისგანაც ეს ენერგია მან უნდა მიიღოს, გაანაწილოს, შეირგოს და მოიხმაროს, არის პირველი, ესე ვთქვათ, საკვების სახით, წყალი, რომელიც სიცოცხლის მთავარი ძირითადი წყაროა. სწორი კვება, ალბათ, ხო? სწორი კვება, თუმცა სწორი კვება სამედიცინო და, ვთქვათ, ეს მეცნიერული კუთხით სხვა არის, ეზოთერიული კუთხით სხვა რაღაცებს შეიცავს, თუმცა ვეკვეთებით ერთმანეთს ძალიან ბევრ ადგილას. გარდა ამისა, ჩვენ ენერგიას ვიღებთ
გარემოსგან, ხო? პირველი არის სტიქიური ენერგია, შემდეგ პლანეტარული ენერგია და ასე შემდეგ, ამას აღარ ჩამოთვლით და რა რაოდენობით არის, ხო? 60% ენერგიისა ჩვენ მოგვდის საჭმელზე, სწორად, ანუ იმას თუ რას ვიღებთ, ხოლო დანარჩენი ნაწილი ენერგიისა არის წყალი და უკვე სტიქიური ენერგია. ძირითადად მთავარი ძალა, ენერგია, რომელიც ჩვენ მოგვდის საცოცხლო ენერგია, ეს არის მიწის ძალა, მიწის ენერგია. ანუ ყველაფერი ის, რაც მიწაზე იზრდება, დედამიწის შვილია და დედამიწაზე მოიპოვება, ეს არის პირველადი საკვები, ხოლო ყველაფერი, რაც უკვე დედამიწის გარეთ არის, ან მის შიგ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირდაპირ მას არ ეკუთვნის, ეს არის მეორადი საკვები, ხო, როგორც მზის ენერგია და ასე შემდეგ. ჩვენი სხეულის ფუნქციონირება დამოკიდებულია რაზე? წარმოიდგინეთ, რომ თქვენს ავტომობილში ჩასხით იმაზე მეტი ბენზინი, ვიდრე საჭირო იყო და მან არ იცის ესაც წაიღოს და შექმნა სპეციალური, ასე ვთქვათ, ჭურჭელი, სადაც იმატებს აი ამ, ასე ვთქვათ, საჭირო ნივთიერებას. ანუ ზომიერება უნდა ვიცოდეთ, ხო, ყველაფერში ალბათ. ზომიერება აუცილებელია. და შესაბამისად ჩვენ ხვდებით, რომ როცა ეს დაიცალა, ასე ვთქვათ, ვიხმარეთ ეს ბენზინი, ხო, შემდეგ უკვე ამ არსებული საცავებიდან კი არ წამოვიღეთ და გამოვიყენეთ, არამედ ახალი დავამატეთ. ანუ იმ საცავში ისევ არსებობს ეს, ასე ვთქვათ, დაგროვილი ენერგიის წყარო, რომელიც ჩვენ არ გამოგვიყენებია. შესაბამისად ჩვენ როცა საკვებს ვიღებთ, ადამიანს ჭირდება ძალიან ცოტა, მაგრამ როგორი საკვები, ამას ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. ძალიან ცოტა. ჩვენი ბუდისტი კოლეგები ამბობენ, რომ აი ამდენი, ის რაც თქვენს ხელის გულზე ჩაედება, ცოტა საკვებს, ხო, ესე იგი, ამდენი საკვები სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ერთი დღის განმავლობაში ჩვენ შევასრულოთ. ანუ ერთი დღის რაციონი უნდა იყოს ეს? ანუ მე მეგონა ერთ კვებას გულისხმობდნენ. ერთი დღე თვიანობაში, ანუ ეს განაცილებული. ანუ ადამიანს ერთი დღის განმავლობაში რა რაოდენობის ენერგია, რა რაოდენობის ძალა ჭირდება იმისთვის, რომ შეასრულოს მასზე დაკისრებული ვალდებულება, უფლებამოვალეობა, თუ საჭიროება, თუ მიზნები და ასე შემდეგ, ხო? ეს არის არა უმეტესი, ვიდრე ნამდვილად აი ეს ერთი. გავითვალისწინებ, იმიტომ მქონია პრობლემები, რომ ეს არ ცხოვრობ. ხო, ჩვენ რომ ჩავატაროთ ექსპერიმენტი და ძალიან საოცრება შეგვიძლია უკვე ლოცვაში და ხო, მამო, ჩვენუშიც ესე არის, რომ პური ჩვენი არსობისა ამ დღეს მომეციო და არა ხვალინდელიც დღეს, რომ და ერთითვის მარაგი დღეს, რომ ხო, ყველაფერი უცებ შევჭამო და ასე შემდეგ, რომ ეს აი თქვენ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში თუ ითვალისწინებთ ამ ყველაფერს, აუცილებლად და გეტყვით, როგორ უნდა გავითვალისწინოთ და რა მეთოდები არსებობს ამისი. ეს არ არის რთული, საერთოდ არ არის რთული. შესაბამისად, როცა ჩვენ ვაწვდით იმაზე მეტ საკვებს, ვიდრე მას ჭირდება და ამ ენერგიას ვერ გამოიმუშავებს, ვერ ხარჯავს, სხეულს უჩდება განცდა, რომ ეს ენერგია არ უნდა დავკარგოთ, შევინახოთ, შევინარჩუნოთ, რა იცი, როდის დამჭირდება. ფიქრობს ესე? შესაბამისად, ამას ანთავსებს სხვადასხვა ბლოკებში, ენერგეტიკულ ჩანთებში, რომელსაც ჩვენ ცხიმოვან თუ სხვადასხვა პრობლემებს უჩივით ხოლმე, რომ შემდეგ ეს თქო ცელულიტები ჩდება. ეს წონაზე მოქმედებს თავისთავად. ხო, წონის მატება და სიწლანქე და ასე შემდეგ. ეხა წარმოიდგინეთ, რომ ენერგეტიკის რაოდენობა სჭირდება დიდი ჭურჭელი. ანუ ამხელა ჭურჭელი ამდენ ენერგიას ვერ შეინახავს. ანუ ჭურჭელიც უნდა გადიდდეს, რომ ის ენერგია შევინახოთ, ხო? ამიტომაც ადამიანის ჯანმრთელობის პრობლემა იწყება აი ამის შემდეგ, როცა მას ეწოდება ენერგია, საკვები, ის ვეღარ გადაამუშავებს, უბრალოდ აღარ ჭირდება და ამბობს, რომ რა გავაკეთო, მოვიდა, უნდა გადავამუშაო, საწავიღო და უკვე იწყება პრობლემები, ხო? სიგნალის მიცემა, უკვე იწყება მინიშნების მიცემა, რომ ხო აღარ გავჩერდეთ. იქნება და გავჩერდეთ. ხო, ეს არის თავის ტკივილი, ხო, ეს მოთენთილობა და ასე შემდეგ. საკვების შემდეგ ძილი
საკვების შემდეგ მოდუნება, ეს არის ისეთივე პროცესი, რომ წარმოიდგინოთ, რომ ავტომობილს ჩავასხით ბენზინი და გავაჩერეთ. ეხა ცოტა ხანი უნდა დასვენებაო. ხო, ანუ მან უნდა შეასრულოს თავისი ფუნქცია, უნდა წავიდეს, დახარჯოს ენერგია, უნდა გამოიმუშაოს კიდევ უფრო საჭირო რესურსი, დრო, ფინანსები და ასე შემდეგ და ამ დროს ჩვენი სხეული მიღებული ენერგიის სანაცვლოდ ფრთხოვს დასვენებას, იმიტომ რომ აღარ შეუძლია რაღაქნას. იმაზე მეტი ენერგია მიიღოს, რომ აი ესეთ აქტიურ პროცესში ის ანუ ესე იგი უნდა ვაკონტროლოთ ყოველდღიურად, ხო, საკუთარი თავი, ანუ და დიდი აქცენტი, ანუ ყובהზე არ უნდა გაკეთდეს. კი ბატონო, მაგასაც მიუდგებით, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. ამიტომაც პირველი ესთერული რჩევა, ესე თქვა, წესები რომ ავიღოთ, ეს არის რომ ყოველთვის ეცადეთ, რომ იყოთ მაძღარი, ოღონდობშიერი. ანუ არასდროს გადამეტებულად გადაღორებულად. ხო, მე როგორც ვიცი, ანუ ტვინ სიგნალი ცოტა გვიან მიეწოდება, სწორედ ამიტომაც ჩვენ შევაბი ძალიან ბევრი მივიღოთ საკვები და ბოლოს ხვდებით, რომ მეტი აღარ შეგვიძლია. ყოველთვის შეჭერდით იმ დონეზე, რომ აი ცოტათი გშიოდეთ, ანუ არ იყოს ბოლომდე საკმარისი ის, რაც მიიღეთ. და თქვენ როგორც ექიმი ასევე და პლუს ეზოთერიკოსი, ან ეზოთერიკოს და პლუს ექიმი, ანუ მე როგორც ვიცი, ზოგადად წონა და არასწორი კვება მაინც აისახება, ხო, იმ რაღაცა გარკვეულ ორგანულ პრობლემებზე, რამაც შეიძლება თავი იჩინოს. ძირითადი პრობლემა ხო მაინც არის ხოლმე? ძირითადი პრობლემები ავადობისა მოდის კუჭნაძლავის სისტემის დარღვევისგან. ხო, როცა გადამუშავებელი სისტემა ვერ ასრულებს თავის ფუნქციას, ან ასრულებს გადამეტებულად. როცა ერთი ორგანო სჭირდება ესეთი მარტივენზე, რო თქო, გადაძაბვა, გადატვირთვა, შემდეგ ის სასოციო რესურსები არ ნაწილდება სწორად და იწყება უკვე. და როგორც ვიცი, დღის განმავლობაში გადანაწილება უნდა მოხდეს ასევე საკვების, ხო, ის რომ ერთჯერადად მიიღო და შემდეგ მთელი დღე აღარ ჭამო, აღარ მიიღო საკვები, ეგეც არ შეიძლება, ანუ დიდი პაუზა, ასე ვთქვათ. ნახეთ, მაგასაც ეხა წავიდეთ მაგ მიმართულებით, ხო? როგორ უნდა ვიკვებოთ? სანამ ჩვენ გადავალთ საკვების მიღებაზე, უნდა გავიგოთ, როგორ უნდა გავიწმინდოთ უკვე იმისგან, რაც მივიღეთ. ამისთვის ჩვენი კლასიკური მედიცინა გვთავაზობს ბევრ ხერხებს, თუ როგორ ჩავიტაროთ დეტოქს პროცედურები, რომ ორგანიზმი გავწმინდოს. და ეს ყველა ადამიანს ჭირდება, ხო? და რა სიხშირით? ყველა ადამიანს ჭირდება, თუ უნდა რომ აი დღეს გვიყურებს და უნდა რომ უკვე მისი ორგანიზმი წესრიგში მოიყვანოს, აი პირველი ნაბიჯები უკვე როგორ უნდა დაიწყოს. პირველი ნაბიჯი არის დეტოქს პროცედურები, ანუ ის მავნე ნივთიერებები, ის ესე ვთქვათ, შესაძლებელი მასები, რომელიც უკვე იკავებს იმ ადგილს, ანუ ნაწლავების გარეკანს მოედო და ასე შემდეგ და უკვე ორგანიზმის მოწამვლას იწყებს, ეს არის პროცესი, რომელიც უნდა გავანთავისუფლოთ, ანუ უნდა მოხდეს პირველ რიგში დეტოქს პროცედურა. პირველი უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, კუჭნაძლავის და შემდეგ უნდა მოხდეს ჩვენი სტიმულირება ორგანიზმის, რომ ასევე ლიმფური კვანძები და ლიმფური ჯირკვლები მოახერხოს იმ მავნე ნივთიერებების გამოყვანა, რომელიც ორგანიზმში არის. ამისთვის თქვენ ინტერნეტში შეგიძლიათ გადახედოთ და ასევე რეკომენდაცია მიიღოთ ექიმისგან, კონკრეტულად თქვენთვის როგორ იქნება ამ პროცედურის ჩატარება უფრო სწორი. მე შემიძლია ჩემი ისეთი მარტივი რეცეპტი გაგიზიაროთ, რომელსაც ხშირად მიმართავ ხოლმე. ეს არის: სანამ დავიძინებთ 3 საათი უკვე რო აღარ შევჭამთ, ანუ ხო, უნდა მივიღოთ ნახშირი 2 კილოზე 1 ტაბლეტი და შესაბამისად თუ ვარ 60 კილო, მაშინ ვიღებთ 20, თუ ვარ 80 ვიღებთ 40 და ასე შემდეგ ვაყოლებთ წავს. და ეს რა სიხშირით შეიძლება და ვაყოლებთ წავს? კვირაში მხოლოდ ერთხელ და რა თქმა უნდა უნდა იყოს შემცირებული, ვაყოლებთ წავს და უკვე ვიძინებთ ამ მდგომარეობაში, რომ მეორე დილით როცა ჩვენ გავიღვიძებთ, უნდა მივიღოთ ასევე წყალი გარკვეული რაოდენობით და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია საჭმელი მივიღოთ. მოსახერხებელია, იმიტომ რომ ნახშირის მიღების შემდეგ, რადგან 2-3 საათი არ შეიძლება საჭმლის მიღება, ძილის მდგომარეობაში ის თავის ფუნქციას შეასრულებს, ხო? ნო, უკეთ ესე რა თქონდა 3 საათის ეს ინტერვალი, რომ უცებ არ მოხდეს დაძინება. დილას აღარ ვსვავთ ესე იგი.
დილას არ არის საჭირო, თუმცა შეგვიძლია დავამატოთ ძალიან ცოტა რაოდენობა. ცოტა რაოდენობით. ამით უკვე მოხდება იმავნე ნივთიერებების გამოყვანა, რაც საჭიროა. შემდეგ ჩვენ ვატარებთ ვარჯიშებს. პირველი ვარჯიში ეს არის ორგანიზმის ასე თქვა დაფერთვა, რომ ხელებით, ფეხებით, ასე თქვა ჩვენ ცხოვს თითქოს იმ ცუდ ნივთიერებები გამოგვაქვს. ასევე ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ როგორი წმინდება ლიმფური კვანძები, რა შეგიძლიათ რომ მიიღოთ, როგორი ვარჯიშები შეგიძლიათ შესოთ, ეს არ არის რთული, ამიტომ შეგიძლიათ დაკავოთ. ფეხი არულიც კარგია, მე როგორც ვიცი. ძალიან კარგი. ყოველდღიურად თუ კი ადამიანი ფეხით ივლის. სასიამოვნოა. ამის შემდეგ უკვე იწყება ერთ დღიანი შიმშულობა. ერთ დღიანი. ზოგადად თვეში ერთხელ ერთი დღე შიმშულობა ძალიან კარგია. მე-11 მთვარის ფაზის დროს ესე აქვს გათვლილი ხოლმე ჩვენ წინაპრებს, თუმცა არა აქვს ამ შიმშულობა. თავარია რომ ანუ იმეში დღეს გამოწყალი შეიძლება ან ყავა. წყალი შეიძლება და ასევე თუ ვინმე აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, ხო, შაქრიანი დიაბეტი და ასე შემდეგ და სხვა ჯანმრთელობის პრობლემები, შეუძლიათ მიიღოთ ისეთი საკვები, რომელიც შეიცავს მეტ წყალს და აი მაგალითად საზამთრო ან ისეთი ხილის პროდუქტები, ხო, რომელიც არ უფრო მეტი წყლის შემცველობა აქვს და შესაბამისად უფრო მარტივად მონელდება. ეს არის ის პროცედურა, რომელიც საჭიროა. თუ ეს კვირაში ერთხელ იქნება, ეს არის ძალიან კარგი. იმიტომ რომ ის დაგროვილი ენერგია, ის დაგროვილი მავნე ნივთიერებები ასევე მოახერხებს რეალიზებას. ჩვენი ორგანიზმის ისია მოწყობილი, რომ ის ინახავს ენერგიას დაახლოებით ერთი თვით წინ. ამიტომაც ერთი დღით შიმშილი ჩვენს ორგანიზმს არ დააზიანებს. კარგი, ახლა სასმელის თემასაც, ალკოჰოლურ სასმელსაც რო შევეხოთ. აი, ეგ რამდენად შეუძლია რომ ადამიანმა მიიღოს, ალბათ აი ინტერესებთ ახლა, იმიტომ რომ ინახავს ძალიან ბევრი, რომ кейფობენ. ეს რამდენად კარგია და რამდენად კარგად აისახება ადამიანი. ეს ზომიერება ყველაფერი კარგად აისახა, ზომიერი ყველაფერი კარგად აისახება და უზომო, რა თქმა უნდა, ყველაფერი საწყენია. ეს მარტო სასმელს არ ეხება, ყველაფერი არის უზომო. და ეხლა როგორი პერიოდია ზოგადად ზოდიაქოების მიხედვით იგივე ჯანმრთელობაზე, ანუ აი მაგალითად როგორი არის უბრალოდ იმიტომ დავეწყეთ ამას საუბარი, ეხლა არის ის პერიოდი იდეალური, როცა ჩვენ შეგვიძლია ჯანმრთელობა გავიმჯობესოთ. ჩვენ ახლა დაუბრუნდეთ ჯანმრთელობის მთავარ წესებს, ანუ მეორე წესი, რომელიც ესე ვთქვათ გამოვყავით, ეს არის რომ აუცილებელია სანამ დავიწყებთ ჩვენი ჯანმრთელობის გაძლიერებას, რომ გარკვეული დეტოქს პროცედურები ჩავიტაროთ ორგანიზმიდან, გამოვიტანოთ ის მავნე ნივთიერებები, რომელიც ხელს გვიშლის. შემდეგი პროცედურა არის უკვე რასაც ჩვენ საუბრობთ, უკვე საჭმლის მიხება და რა საჭმელი. როცა ჩვენ საკვებზე საუბრობთ, ჩვენ სხეულში მოქმედებს სხვადასხვა ინსტინქტური პროცესები, ხო, ეს არის პირველი ინტუიციური, ხო, დანახვისა, ხო, შემხებლობითი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ როცა საჭმელი ვიღებთ, ჩვენ შეიძლება ხელს წავიდეს ტკბილეულისკენ და ხელს უნდოდეს ან თვალს უნდოდეს ან გარკვეული, მაგრამ სხეულს ამ დროს არ და ვერ მიიღოს. ხო, თუ ჩვენ ვისწავლით სხეულის მოსმენას და გავიგებთ მას რაც უნდა და რაც მას სურს და დავიწყებთ ამის მიღებას, ანუ მას მოусმენთ, მას რა ჭირდება და ეს ძალიან ადვილია, მარტივია. აი ეს როცა გეუბნებით, რომ ოდნავ შიმშილის მდგომარეობა შეიძლება გახსენდება და ფიქრობ, რომ რა კარგი იქნება ეხლა აი ეს რო შევჭამ. არა აქვს მნიშვნელობა რა არის, თუნდაც კრემიანი ფუნთუშა, რომელიც შეიძლება გაჯერებული იყოს შაქრით და სითკოთი და დიეტოლოგები თვლიდნენ, რომ ეს არ იყოს სასარგებლო, თქვენთვის საჭიროა, იმიტომ რომ გონებას გლუკოზა აკლია და გონება გეუბნება, რომ ეხა მე მჭირდება ეს, იმიტომ რომ შემოთვლა უნდა შეასრულოს სწორი მოქმედება, ხო? ან მაგალითად ეხლა მინდა წითელი ღვინის დალევა. კი ბატონო, ესე ენერგია უნდა დაიწიოს პირველ ენერგეტიკულ ცენტრზე, ან ჭირდება ხორცი, შენ თვლი ამას, მაგრამ ვიღაცა მოდურად გითხრა, რომ ან ასე შემდეგ, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არა, ჩვენ უნდა დავუჯეროთ სხეულს. მოусმინოთ და გავითვალისწინოთ და მივიღოთ თავისთავად იმ მომენტში, რაც გვინდა. ზუსტად გეტყვის და ყოველთვის გეტყვის რა აკლია, რა ჭირდება და რამდენი ჭირდება. იგრძნობ მის გემოს, დაინახავ მას, გაგახსენდება მასთან ასოცირებული პროდუქტი ან კერძი და შენ მიხვდები, რომ ეს გჭირდება. ოღონდ ისევ ამბობ, შიმშილის მდგომარეობა უნდა იყოს შენარჩუნებული. ჩვენ
ვიცოდე ცხეულს რა ჭირდება. ბოლომდე, ანუ გამძღარი, ესე იგი, არ უნდა ადგეს უფრიდან, როგორც მივხვდი. ანუ ცოტა დოზით უნდა მიიღოთ ეს განმავლობა. რა შეიძლება ყების რაციონს, ხო ეს შრომობთ დანაწილებული. და რამდენჯერ უნდა იყოს დანაწილებული და რაციონსაც რო ვისაუბროთ. დანაწილებული თუ არა დანაწილებული, ერთიანად თუ არა ერთიანად, ეს პრაქტიკები ესოტერიკაში ძალიან გაყოფილია და არაერთგვაროვანი, ასევე პირდაპირ ადამიანს ეხება მას როგორც მოსწონს. ანუ ამას ნიშნულობა არა აქვს, ჩვენ ვიკვებით ერთხელ და მსუყეთ და ეს ენერგია გვაკმაყოფილებს, თუ ჩვენ ვიცით ჩვენი სხეულის ამბავი და ამ შემთხვევაში ვიკვებით ცოტა და ხშირად, ხო? ამას ნიშნულობა არა აქვს, თითქოს ღამის 3 საათზე გჭირდებათ საჭმელს მიიღებათ, თქვენი სხეული ამას გთხოვთ, უნდა მიიღოთ. იცით რა უნდა მიიღოთ? თუ თქვენ ვერ იძინებთ, ან თქვენ სხეულს არ აქვს, არ ჭირდება ამდენი ძილი და აი ამ პროცესს სასიკეთოდ იყენებთ, რომ რაღაცა კონკრეტული აფორმიროთ და თქვენ თვლით რომ კიდევ ენერგია გჭირდებათ, არაა პრობლემა, მაგრამ არა ემოციურად, არა გემოსთვის, არა ხელს რო უნდა, არა თვალს რო უნდა, არამედ სხეულს როცა ჭირდება და სხეული გაძლევს ამ. და არა სისტემატიურად, კიდევ ხო შეიძლება ყოველღამე ინატრო ეს ფუნთუშეული, მაგრამ ყოველღამე არ არის ხომ ძენ შეწონილი რომ მიიღოს ამ განისვა. ესტერიკაში ესერ, თუ შენი სხეული ამას გაწოდებს და თვლის რომ შენს უნდა მიიღო, ესე იგი შენს გჭირდება. ესე იგი ვუსმენთ ჩვენს ორგანიზმს. ნახეთ, ძალიან საოცარ ამბავს გეტყვით. ბავშვები, რომელიც სკოლაში ცარც ჭამენ, გინახავთ? კი. მოგისმენთ, ხო? ბავშვმა არ იცის ცარცი რატო უნდა ჭამოს, ხო? ან როგორ დაუშვა? ორ სულებზეც გამიგია რა, ხშირად აქვს. აი წარმოიდგინეთ, იმ დონემდე სხეულმა უკარნახა და ქვეცნობიერმა ჩაურთო, იმიტომ რომ ბავშვებს ქვეცნობიერი უფრო ძლიერად აქვს განვითარებული, ჯერის მანკიერი მინდა არ მინდა, შეიძლება არ შეიძლება, ეს ცუდი პროდუქტი არა, ცუდი პროდუქტი არ იციან და ასე შემდეგ. და შესაბამისად ორსულებსაც ხო ეს ნდომა უფრო გაძლიერებული აქვს. ამიტომაც შეჭამა ცარცი, ესე იგი რა აკლია? ხო? აკლია ის ნივთიერება, რომელიც არის იქ. ინტუიციურად მივხვდა, ხო? შემდეგ უკვე მიყვავს მექიმთან და ვეუბნებით, რომ აკლია ეს და ასმევს კალცს და ამ შემთხვევაში ბალანსდება ეს ნივთიერება მის ხელში, ხო? წარმოიდგინეთ, ჩვენი ინტუიცია, ჩვენი შინაგანი მდგომარეობა ყოველთვის გვაწოდებს ინფორმაციას, რა გვინდა, როგორც ამ ბავშვს მეაწოდა, ხო? მე მყავს პაციენტები, რომელსაც სხეული ეუბნება, ეს ჭამე და ჭამს ამას. მისი სხეული ბუნებრივად ჰარმონიულად ფუნქციონირებს. გადავიდეთ შემდეგ პროდუქტზე, ანუ ეს ახსენით, რომ მეორე მთავარი, მესამე მთავარი წესი, ვუსმინოთ ჩვენ სხეულს და არავის სხვას. ჩვენმა სხეულმა ყველაზე უკეთ იცის რა პროდუქტია და ყველა ადამიანს აქვს ანუ ნიჭი იმისა რომ მოუსმინოს, ხო? და იგრძნოს. თავარია ვისწავლოთ მოსმენა. ის არ დაიძახებს, როცა გადაღლილია, ის არ დაიძახებს, როცა დანაკრებულია. მას თუ არ დაშჭირდა ნივთიერება, ამიტომ უფრო ჩვენ დეტოქსის შემდეგ უკვე ერთი დღე შიმშილი და უკვე სხეული იწყებს ლაპარაკს რა უნდა. თუ ჩვენ პირდაპირ დღესვე დავიწყებთ ეს რა მომეწონება, ხა რა გამიხარდება, არ იმუშავებს. ანუ მას უნდა შეუქმნათ აუცილებელი სიტუაცია, რომ მან დაიწყოს ფიქრი, ეხა რა მჭირდება. შემდეგი პროცედურა ეს უკავშირდება წყალს. მე ხშირად გამიგია მომისმენია ასე შემდეგ, რომ წყალი უნდა დავლოთ 2 ლიტრი. უზმოზე თან, ხო? ან დღის განმავლობაში 2 ლიტრა. ზოგი ამბობს, რომ არ არის საჭირო ამდენი წყლის მიღება, ან იმდენი უნდა მივიღოთ, რამდენსაც ორგანიზმი გთხოვს. მართალია. ალბათ ეს უფრო სწორია, ხო? 10 ლიტრა წყალი და ასე შემდეგ. ხო. ნახეთ რა არის ესტერიკაში ესეა. რომ თუ ჩვენ ვიღებთ ბევრ წყალს, წყალი შეიძლება დაალპოს ორგანიზმში. ნუ სტიქიური ანალიზია, ხო, ანუ გადამეტებული წყალი არ არის სასარგებლო ადამიანისთვის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სხვადასხვა პროდუქტები, ისევე წყლის შემცველი პროდუქტები აბალანსებს ამ წყლის ფუნქციას ჩვენს ორგანიზმში, ხო? რა თქმა უნდა, ჯამრთელი წყალი და სუფთა წყალი, ეს არის მნიშვნელოვანი, უკანიდან პირდაპირ მოშვებული წყალი, ეს არის ერთ-ერთი საწამლავი, ამიტომაც ჩვენ წინაპრები აკეთებდნენ შემდეგ რამეს, ხო? აყენებდნენ წყალს, ხო? ღამის ათენებინებდნენ. შემდეგ ამ წყალს ვერცხლის მონეტას აგდებდნენ მაშინ თუ ყოვს თუ ასე შემდეგ, რომ ის ცუდი ნივთიერებები გამოიტანა, ხო? მუხტავდნენ, ლოცავდნენ და ასე შემდეგ. ანუ წყალს აძლევდნენ იმ უნარს, რომ სიცოცხლის ენერგია შემოესო. გავითვალისწინოთ ის, რომ წყალი არის მთავარი ფუნქციური მექანიზმი, რომელიც ყველა
ამ ნივთიერებას აცოცხლებს, სიცოცხლის ენერგიას აძლევს, ხო? წყალი მნიშვნელოვანია, სუფთა წყალი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. თუმცა ამ შემთხვევაში მაინც მოусმინოთ ჩვენს ორგანიზმს რამდენ სითხოვს და არა თქვა ლიტრობით რომ მივიღოთ დღის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს 100-ია საჭირო, ხო? და საერთოდ როგორ არის აუცილებელია რომ უსმინოთ, არა გადამეტებულად, სწორედ რამდენიც მას ჭირდება. თუმცა მოგცხურდათ დალეთ. ძალით ნუ დალეთ. თუმცა მაინც საჭირო რომ რაღაცა რაოდენობით დღის განმავლობაში მივიღოთ, ხო? იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები მაგალითად, ვისაც არ უყვარს წყალი. ცი რა, წყალის არსიყვარული ეს კიდე ცალკე პრობლემაა, სტიქიური დარღვევა და ასე შემდეგ. ხო, წყალი აუცილებელია თავისი სუფთა სახით რაღაცა რაოდენობა მაინც მივიღოთ დღის განმავლობაში, თუნდაც რასაც ხეული მოსთხოვს, და აქ აუცილებელია ჩანს რომ მოხდეს. ანუ მეორე და აუცილებელი რომ წყლის დაბალანსება საჭმლის მიღებასთან ერთად აუცილებელია და რატო? მიწის ელემენტი არის საჭმელი საკვები, წყლის ელემენტი ანაყოფიერებს, ანოყიერებს მიწას. წარმოიდგინეთ გამომშრალი მიწა, რომელიც დასკდა, რომელსაც სიცოცხლის უნარიანობა არ აქვს. ესეთი არის ადამიანის სხეული, რომელსაც წყალის რესურსი არ ეწოდება სწორად. და ამბობენ, რომ სწორია ჭამამდე 9:00 საათით ადრე, ხო? წყლის მიღება. ხო, ეს უკვე სამეცნიერო მართულებით ჩვენ ამას ცოტა სხვანაირად უყურებთ. ხო, რა თქმა უნდა, თუ ახლა მე სამეცნიერო მეთოდებით გავთვლილო 9:00 საათით 40 წუთი ადრე და შემდეგ 40 წუთის შემდეგ საჭმლის მიღების დროს, რომ იმიტომ რომ საჭმასაც უკვე იმ რაოდენობით იღებ, ალბათ რაც ორგანიზმი ჭირდება. რადგან 9:00 საათით ადრე შიმშილის იმას საწოდებს, რომ უკვე რა გარდა ამისა, რომ ჩვენცა ვიღებთ საკვებს გარკვეულ რაოდენობით, ხო, უკვე ის ქიმიური პროცესი რაც მას შლის და ასე შემდეგ წყალს როცა ამოტებთ, უკვე ეს პროცესი ფერხდება და თუ საჭმლის გადამუშავება სჭირდებოდა 2 საათი, იზრდება ეს რაღაცა დრო და ამიტომაც სასურველია რომ 40 წუთის განმავლობაში საჭმლის მიღებიდან წყალი არ მივიღოთ. არ მივიღოთ. და ჭამამდე მივიღოთ. ჭამამდე შეიძლება. 40 წუთით ადრე ესე იგი. ხო, ეს სასურველია პროცედურულად, თუმცა ესეც შეიძლება რაღაც ეს ერთი ყლუპი წყალი არაფერს არ შეგაქვს, რა თქმა უნდა, არის ეს რაღაცა 200 გრამი წყალი. ხო, 200 გრამი წყალი არაა სასურველი. იმიტომ რომ იმ კუჭის გამომუშავებულ ნივთიერებებს, რომელიც ამ საკვებს შლის, ხელი არ შეუშალოთ და არ გავაზავოთ და ერთი ყლუპი წყალი ნამდვილად არაფერს არ დააზიანებს. აქედან გამომდინარე, შემდეგი ოქროს წესი ჯანმრთელობისთვის არის რა? წყალი, სუფთა. ესე გავითვალისწინეთ, რომ ჩვენი სხეული უნდა იყოს ნაყოფიერი, როგორც ყვავილს სჭირდება წყლის დასხმა, რომ არ გამოშრეს, არ გახრეს. ასევე ჩვენს ორგანიზმს. ასევე ჩვენს ორგანიზმს. ამას თქვენ მიხვდებით კანზე, მიხვდებით სხეულზე, მიხვდებით თქვენი ორგანიზმის მდგომარეობაზე, ხო? თუ თქვენ ყავას მიირთმევთ ან მწეველი ხართ, ხო? ცოტათი დამატებითი, ეს თქვათ, რაოდენობა წყალი უნდა მივიღოთ, რომ იგი ყოველდღიურად. წარმოიდგინეთ, მცხუნვარემზეში უფრო მეტი წყალი ჭირდება და ასე შემდეგ. თან მიცმეთ ზაფხულში, უფრო სასიამოვნოა წყლის მიღება, არა ცხელა. ზაფხულში სად შეეხება ცივი წყლის მიღება არ არის სასარგებლო. ცივი წყლის მიღებას, როცა ჩვენ ვიწყებთ, ჩვენი ორგანიზმი არის მთლიანად იმაზე ორიენტირებული, როგორმე ეს წყალი გაათფოს იმ ტემპერატურამდე, რაც ჩვენ სხეულში არსებობს და შემდეგ დაიწყოს ამის შეწოვა, ხო? ამიტომაც ორჯერ მეტ ენერგიას, ორჯერ მეტ ძალას ხარჯავს და უკვე სასარგებლო პროდუქტი აღარ იძლევა იმდენ ენერგიას, რამდენიც გჭირდებოდა. ამიტომაც თუ ვიღებთ თუნდაც ზაფხულში, სასურველი ასევე იყოს ოთახის ტემპერატურის ან ჩვენი სხეულის ტემპერატურის და ყინულებით ესე იგი. ხო, არას ხო, იტანჯება თქვენი სხეული, როცა ამას აკეთებს. სანამ მოხდება ესე იგი ამ წყლის გათბობა, ხო? უნდა იტანჯოთ. იმ ტემპერატურით თუ კი ჩავა ორგანიზმში. შეგვიძლია ცივი წყალი, ასე ვთქვათ, მივიღოთ, ოღონდ არა დიდი რაოდენობით, ან მოხდეს ნუ ესე იგი როგორც მივხვდი, როგორც დასკვნას გამოვიდა, დიდი რაოდენობით არაფერი არ ვარგა, ხო? ის რომ დიდი რაოდენობით წყალი უნდა დავლიოთ, ესე წერია და ესეა საჭირო და იგივე რა შეიძლება საკვებს, ხო? რაღაცა ყველაფერში ზომიერებას თუ დავიცავთ, ალბათ ჩვენი ორგანიზმი პრომეტად გაიხარებს, აყვავდება და იქნება ჯანმრთელი. შეხედით როგორც ხეს და მიწას, ხო, რომელიც აი ამ წყალს მოიხმარს, რომელსაც ჭირდება ნაყოფიერება. თუ თქვენს მიწას, თუ თქვენს სხეულს ჭირდება ის, რომ განაყოფიერდეს
უფრო ნოყიერი გახდეს, მივაწოდოთ წყალი, მაგრამ როცა წყალს ბევრი წყალს ვასხავთ ყვავილს, რა მოსდის? ხვდება. ხვდება. და ხვდება, ხო, ამიტომაც ბევრი წყალიც არ არის ასე. ანუ ზომიერება დავიცვათ ყველაფერში. თუ გსურს რომ ვიყო ჯანმრთელები და ენერგიულად. ანუ კანონის შემდეგი წყალი სწორად უნდა მივიღოთ. ეხლა შემდეგი ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოსასწორებლად ეს არის პირდაპირი მიწასთან ურთიერთობა, მე ამაზე ხშირად ვსაუბრობ და ეხლა გავიმეორებ. ეს პრინციპების დაცვა, რომელიც აუცილებელია, ეს არის მიწასთან პირდაპირი კავშირი. ანუ ფეხშველი ჩვენ თუ მიწასთან კონტაქტი გვექნება, თუნდაც კვერაში ერთხა. გავისეირნებთ, გავივლით, შევიგრძნოთ ამ ენერგიას, გვექნებ ხეს ჩავეხუტებით, ან ვიგრძნოთ მასთან საცოცხლო ენერგიასთან ერთობას და გავიძლიერებთ ჩვენს ხელს. თუნდაც წამოვწვეთ, დავისვენოთ, ცოტახანი გავატაროთ აი ამ მიწასთან ჰარმონიულ მდგომარეობაში, თქვენი საცოცხლო ენერგია გაუმჯობესდებათ. ჩვენ თქვით მეორე ენერგია, რომ ეს არის მზე, სტიქიური ენერგია და ასე შემდეგ, ხო? ის ყველა პროცედურა, რომელიც უკავშირდება ცურვას, ხო, მზეზე შეფიცხებას, და ეს თქო მზის აბაზანებს და ასე შემდეგ, სუფთა ჰაერის ჩასუნთქვას და ასე შემდეგ, ჩვენ ვიცხებთ ახლა, ხო, აი ამ პერიოდში, იმიტომ რომ სტიქიურად სწორია ეს ყველაფერი და ისე ვიმეორებ დაბალანსებულად. გარუჯვის მაგრამ გარუჯვა ისე არა რომ დავიწვათ. ხო, ეს არის ასევე სხეულისთვის სტრესი. მას უჩდება ვალდებულება გამოიწვიოს კანი. ანუ ეტა ნელ-ნელა ხდება, მზის აბაზანის მიღება, ხო, არ დავიწვა და დავიფუფხოთ. სხეულს კანს ნუ მიაწო, ნუ მიაყენებთ ტრანოს, ნუ მიაყენებთ სტრესის, ისედაც დაიტანჯება ემითა რომ მოუწევს საკუთარი თავის დაცვა. და შესაბამისად, ნახეთ, გარუჯული კანი უკვე ნაკლებად იღებს იმ სასარგებლო ნივთიერებებს მზის აბაზანებისგან, ვიდრე ეს თქვა კანი, ხო? ამიტომაც ხშირად არის ხოლმე, რომ აი ამ კანს არიშორებენ რატომღაც. ამიტომაც ეცადოთ, რომ ყოველთვის, როცა თქვენ იურჯებით, მოხდეს ძლიერი გამბანა, როგორც ჩვენ მექისეები ყავს და კანს აცლია ხოლმე. ეს პროცედურა აუცილებელია სანამ გარუჯვას დავიწყებთ და როცა გარუჯვას მორჩებით ამის შემდეგ, იმიტომ რომ სხეულმა თავისი ფორები გახსნას და დაიწყოს ამ მკვდარი კანის მოშორება. გავითვალისწინოთ აუცილებლად, ცოტშორს კიდევ კაი როეთ პრობლემა არ მაქვს, იმიტომ რომ ეგრევე შავი ვარ ცოტა. ანუ არ ვიწვევი არაფერი და თან არ ვწითლდები არასოდეს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ალბათ ჩემი ფერიდან გამომდინარე. ანუ შემდეგი წესი ეს არის ბუნებასთან მყარი კავშირი. ესე იგი შეგვიძლია კვირაში ერთხელ ხეს ჩავეხუტოთ. კონდეს უშუალო შეხება მიწასთან. კონდეს კავშირი, ვისუნთქოთ სუფთა ჰაერი და შესაბამისად სხეული გამოაჯეს საკუთ. შემდეგ რა გვჭირდება კიდევ, რომ ვიყოთ ჯანმრთელები? ძილი და ვარჯიში. ეს არის ორი კომპონენტი, რომელიც ჩვენ სხეულს ეხმარება. თუ ჩვენი მთელი დღის მანძილზე ჩვენ ვასრულებთ გონებრივ სამსახურს, ხო, გონებრივ მუშაობას და ასე შემდეგ, და ჩვენ ამისთვის ძალიან დიდ რესურსს და ენერგიას ხარჯავთ, ჩვენ სხეულს აუცილებლად ჭირდება ტონუსში მოსვლა, ანუ ის ენერგია, რომელიც სხეულს მიეწოდა და მას დარჩა ამ ყველაფრის დახარჯვა. რა გვჭირდება ამისთვის აუცილებლად, სანამ დავიძინებთ, სანამ მოხდება ესე ვთქვათ ჩვენი მოდუნებულ მდგომარეობაში გადასვლა, სხეული დაძაბულ ენერგეტიკულ სავსე მდგომარეობაში არ უნდა დავაძინოთ. ეს სასურველი არ არის, არა საზიანოა. წარმოიდგინეთ აქტიური ენერგეტიკული სხეული, რომელმაც მიიღო საკვები. ისაც უნდა გაგიჭირდება ალბათ დაძინება. პირველი გაგიჭირდება, მაგრამ შეიძლება რომ დაიძინო და ამ დროს მოხდეს ჯანმრთელობის პრობლემის განვითარება. ამიტომაც დაძინებამდე 3 საათი ადრე, ხო, სასურველია დავხარჯოთ ენერგია, ვივარჯოთ, ანუ რაც მთელი დღის მანძილზე კალორაჟი თუ ასე შემდეგ ვერ დავხარჯოთ, დავხარჯოთ. სეირნობა ღამე, ზაფხულია კარგია, ხო? ასე შემდეგ, ხო, სხვადასხვა ფიზიკური ვარჯიში ეს არა, ასე თქვა, აქტიური, არამედ ესე თქვი მოდუნებული, ეს კალორიები, ეს ენერგია დავხარჯოთ, სასურველია. აი ამ დროს ხდება სწორად სხვა, უკვე მოცადუნებელი, ასე თქვა, ნივთიერებების გამოყოფა ტვინში, რის შემდეგაც სხეულს ნამდვილად ახერხებს რელაქსი. დუნდება და შემდეგ ძალიან კბილათაც გეძინება, თუ მკითხავ, როცა ფეხით გაივლის საღამოს და შემდეგ რაღაცნაირად იღლები კიდეც, მოდუნებულიც არის ორგანიზმი და შეგვიძლია უკვე კბილად დაიჯდოთ. რამდენი საათი უნდა იჭიროს ადამიანს? აუცილებელი ძილი არის 3 საათი.
Iar velotii mec pasos. Rasa mam, tami sati romedzinos, meore dres, ver gabo prizul de bian, ver vicne viseti acte uri. Pirici tucat gabo prizul. Ane ești ce uit hteba, tu rogor. Ara, n-a hătă da mieni schăuz, ci rdeba sami sati da zineba. Da, ra perioci, și alba mi arastor perioci în zina, scho? N-a hătă rogora tertmeti sati dan, sam sati amde, esaris is monacuatiru ca uțibătuna mohte დაძინება. Პირველი ფაზა როცა მოდის ჩვენთან, ეს არის 9-დან 10-ამდე, ხო? შემდეგ მეორე ფაზა და ბოლოს 4-დან 5-ამდე არის მესამე ფაზა, რომელიც ძირითადად საქართველოს სადაც ცხოვრობს, ხო, დაძინების პერიოდი. ჩვენ სხეულს ყოფნის ღამის ძილი 3 საათი, 4 საათი, ხოლო უკვე ის 4-დან მეხუთე ფაზა უკვე ეს ვეღარ გამოფხიზდებით, ამიტომაც რა თქმა უნდა გჭირდებათ უკვე 7-8 საათი გამოიწო ღამის 3 საათზე. Კი, და იყოთ სრულად ფუნქციური. ცდილობ ცილებ. ნახეთ, მე მძინავს 5 საათი. Da, რა პერიოდში? Მე მძინავს 5 საათი, 2 საათიდან უკვე 3 საათიდან უკვე შესაბამისად გამცენიამდე ჩემთვის მოწესრიგებულია, თუმცა შემიძლია რომ გარკვეული ესე ვთქვათ ეს პერიოდი გავზარდო, შევამციროს სხეულის მიხედვით, თუმცა თუ მე მეკითხებით ეზოთერიული კანონების მიხედვით, ბევრი ძილი არის დანაშაული და ბევრი ძილი არის ცუდი სხეულის. აქედან გამომდინარე თვეში ვიღებთ 2 დღეს ან 1 დღეს, შეგვიძლია გვეძინოს მთელი დღე, რომელიც ქვე ძილის ვალის მოხდა. ანუ მოიხდი შენს ძილს ხეულს მისცემ ბოლომდე რელაქსის საშუალებას. მაგრამ დანარჩენი დღეების რაღაც 3-4 საათი. ოღონდ პერიოდი უნდა გავთვალოთ ზუსტად ესე იგი. მაგრამ ნახეთ, ეს დრო უნდა იყოს ეფექტური. ხა მე არ მეძინოს და სერიალს უყურებდეს, არ არის ეფექტური დრო, ან ჭორაობდე, ან არასაჭირო ვიყენებდე ჩემ დროს. მთელი ამბავი ესტერიკაში არის რაზე, რომ სხეულმა გამოიყენოს დახარჯოს ენერგია, გამოიყენოს დრო იმის, რომ მასზე დაკისრებული მოვალეობები სწრაფად შეასრულოს, მიაღწიოს წარმატებას, განახორციელოს მისია და ასე შემდეგ. თუ მიზანი არსებობს, ეს ენერგია საჭიროა. თუ ჩვენ ცხოვრებას ჯერ ვერ ვუპოვეთ აზრი, ვერ ვუპოვეთ მისია, ვერ ვუპოვეთ რა ფუნქციები უნდა შევასრულოთ, თუნდაც 12 საათი დაიძინეთ, ხო? ანუ იმ, ასე ვთქვათ, ცოცხალ 12 საათსაც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ თუ ვუპოვეთ, თუ ჯერ ვუპოვეთ, და თუ მიზანი და გვინდა მივაქციოთ, მაშინ რა თქმა უნდა მეტი დრო გჭირდება. ჩვენ ხო ყოველთვის ეგ პრობლემა გვაქვს, რომ დრო არ მყოფს, დრო არ მყოფს. დაიძინე ცოტა და გეყოფა. ხო, არის ის დრო, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩემთვის. ჩემთვის ის დრო, რომელსაც მე ვიყენებ ეს თავისუფალ პერიოდში, ხო, ეს მეხმარება წერაში, განტვირთვაში, იმ ინფორმაციის მიღებაში, რაც მთელი დღის განმავლობაში ჭირდება და ასე შემდეგ. სულ მეკითხე, როდის ასწრებ აი რაღაცებს, ხო? Ну, მოასწრებ იმ დროს, როცა ცოტა დრო გძინავთ და თავიდან თან 3 საათს არ ცვლოდი და არა, ეს არის აუცილებელი 3 საათი, მაგრამ ნახეთ, როგორ ვამბობ ჩვენ, რომ ყოველ სხვათაშორის არის ესეთი პრაქტიკა ეზოთერიული, როცა ადამიანს ყოველ 3 საათში ერთხელ შეუძლია დაიძინოს. გაგეცინებ 9 წუთი, მაგრამ ხო ეცოტა დაიძინე. ნახეთ როგორ არის. ეხა რო ჩამომეცინო. ხო, ეხა შეიძლება ეთერში ჩვენმა მაყურებელმა იცინოს ყოველ 3 საათში 9 წუთი შეიძლება. არა, მე წარმოვიდგინე. ჩამეძინე. ეს არის მედიტაციური მდგომარეობა, როცა შენ სხეულს უკეთებ რესტარტს. ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორო დიშარიასთან ერთად. მოგესალმები კიდევ ერთხელ და გავაგზავნოთ დღევანდელი ჩვენი თემა, ხო, დავასრულოთ ბოლომდე და შემდეგ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. მიხედოთ მსმენელს. ჩვენ საუბრობდით 9 წუთიან ძილზე, ხო? ხო, ეს იყო ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პროცესი, თუმცა პრაქტიკულია და ბევრი ადამიანი ამას მიმართავს, ხო? ჩვენ ასე ვთქვათ, შეგვიძლია რომ გავითვალისწინოთ ის, რომ რაც უფრო ადრე ხდება ჩვენი დაძინება და დასვენება და ამან შეიძლება მიიღოს ესეთი ფორმა, რომ დღის განმავლობაშიც მოახერხოთ ეს და ღამის განმავლობაშიც გარკვეული პერიოდი. მთავარი არის, რომ ვიგრძნოთ თავი ენერგიულად.
მთავარი რა არის, როცა ჩვენ შევდივართ ძალიან ღრმა ძილში და შემდეგ გამოვდივართ ამ ძილიდან, ჩვენი სხეულს უჭირს გაღვიძება. ამიტომაც საწოლში აუცილებელია, რომ უკვე ტონუსში მოვიყვანოთ სხეული და არის სხვადასხვა სავარჯიშოები ამისთვის, თუ როგორ შეიძლება შეგიძლიათ ასევე იხილოთ, ჩვენს ცენტრშიც არის ეს ინფორმაცია, როგორ უნდა გამოიფხიზლოთ თავი უკვე საწოლში, რომ დაიწყოს დღე ენერგიულად. მთავარი პირველი პროცედურები არის ის, რომ ენერგიის სრულად გამოღვიძებისთვის არის საჭირო ფიზიკური აქტივობა დაიწყოს პირველი წუთებიდან, რომ ესე ვთქვათ, ეს ენერგია დაიწყოს. მე როგორც ვიცი, ეგრევე ადგომა როცა გაიღვიძებ არ არისო კარგიო, ხო? არ შეიძლება რაღაცა რამოდენიმე წუთი. სასურველია რამოდენიმე წუთი კარგად მოხდეს გამოფხიზლება საწოლში, რომ ორგანოებმა გაიღვიძოს, მოხდეს არა სტრესის მიყენება სხეულისთვის, არამედ მისი ფუნქციას აყვეს ჩვენი სხეულის რითმი. ამის შემდეგ ხო ჩვენ ვხედავთ, რომ ძირითადად არის, რომ ეს ყავის მირთმევა თუ ასე შემდეგ. პირველი ყველა სასურველი არის ღრმა ჩასუნთქვა, ღრმა მოსუნთქვა, ფილტვების გახსნა. ეძახიან ხოლმე ვაკუუმს, ხო, როცა ჰაერ შევისუნთქავთ, მუცელში ვაკეთებთ გარკვეულ ვაკუუმს და ამის შემდეგ უკვე ჩვენი სხეულში სასიცოცხლო ენერგია ფუნქცია იწყებს გაღვიძებას და უფრო ნაკლებ ყავა გვჭირდება, უფრო ნაკლები სხვა მატონიზირებელი სასმელები გვჭირდება იმისთვის, რომ გავიღვიძოთ. ეს პირველ რიგში, ამიტომაც ძილი აუცილებლად მოაწესრიგეთ და ეცადეთ, რომ ადრე დაიძინოთ და ესე და მალევე გავიღვიძოთ. მალევე გავიღვიძოთ და ძილის პროცესი არ იყოს ძალიან გაჭიმული და შესაბამისად გაწელილი და ამობენ ადამიანები, რომ მე მიღვიძება შუა ღამეს და შემდეგ ისევ ვიწყებ დაძინებას. ეს არის ერთ-ერთი შეცდომა, როცა პირველი ძილიდან გამოდიხარ და შენ გრძნობ, რომ აი გაიღვიძე უკვე და უნდა შეიძლება. ხო, არ შეიბრუნოთ. იმიტომ რომ თქვენ მას ხო უკვე დაასრულა ის პირველი პროცესი და ჩვენ უკვე იმიტომ რომ მოდუნებულია, იმიტომ რომ მისთვის ბუნებრივი მდგომარეობა გადავიდეს ეს ძილის მდგომარეობაში, ჩვენ გადავყავს ძილში. როცა თქვენ პირველად გაიღვიძებთ, ეცადეთ, რომ უკვე თანდათანობით ეს გაღვიძების პროცესი დაიწყოთ, ასევე ამას სხეული გვეუბნება, ხო, იღვიძებთ ხოლმე ღამე? ღამე არა, მაგრამ აი ადრე, საკმაოდ ადრე და მე ისე ვიბრუნებ. და რაღაცა ერთო გიძინება მაინც და რაღაცა ძილი არ ყოფნის და ისევ შემიბრუნებია. აი, პირველი გაღვიძება, როცა შენ უკვე მიხვდი რომ გაიღვიძე. ანუ აღარ არის საჭირო ის, რომ გადატრიალება და უკვე თავიდან ამ ძილის შეტრიალება, ეს არის ის, რაც სასიცოცხლო ენერგიას უფრო დაბლაწევს და მე შემდეგ უკვე გვიჭირს გამოფხიზლება. გაითვალისწინეთ ეს, რომ გამოფხიზლდით პირველივე გაღვიძებისას და არა მეორე. და ეხლა ჩვენ უფროსებზე ვსაუბრობდით, აი ბავშვებს რაც შეეხება, აი ძილთან დაკავშირებით, ხო, შეიძლება იგივე ბავშვებსაც გქონდეთ მსგავსი პრობლემა, მაგრამ ამბობენ ბავშვების შემთხვევაში, რომ არის საჭირო, რომ 8-9 საათი ეძინოთ. აი თუ კი ბავშვი იძინებს 9-ზე და იღვიძებს ღამის 3-ზე, ან 4-ზე და აღარ ეძინება ის 2 საათი, ეს რამდენად არის დარღვევა? არა, ნახეთ როგორ ამან და ხარჯოს ენერგია, რომელიც გამოიმუშავა და შემდეგ დაიძინოს. ძალით ხო ვერ შეუბრუნებთ მას ძილს, ხო? რა თქმა უნდა, დარღვევა შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ ეს ბავშვების შემთხვევაში. ხო, ღრმა და მშვიდი ძილი არ აქვს. თუმცა ბავშვებზე ჩვენ არ ვსაუბრობ. 12 წლამდე ბავშვი სასურველია, რომ გამოძინების სრული ფაზა მოხდეს, ანუ ეს სამფაზიანი ძილი იყოს სწორად გამართული და შებრუნებით. თუმცა როგითრათ, რომ აუცილებელია და ბავშვს აუცილებლად 9 საათი ან 12 საათი უნდა ეძინოს ან რაღაც გარკვეული დრო, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ და ასევე დაძალება საკვების, ხო, ეს კარგია და უნდა მიიღო, ხო, ბულიონი უნდა შეჭამო. და დარგიყოს და ბავშვს ზუსტად იცის რა სჭირდება, ჩვენ შეგვიძლია პროდუქტები ავუხსნათ, გავასინჯოთ, მივაწოდოთ, ავუხსნათ მისი და არჩევანი მასზეა უკვე დამოკიდებული. უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ სხეული გრძნობს მას რა ჭირდება და არავითარ შემთხვევაში დაძალება კვებითი, რომ აუცილებლად დიდი ულუფა, ხანდახან ისეთი ულუფებია, რომ მე ვერ შევჭამ, ხო, და ვხედავ ხოლმე ეს პრაქტიკაში ბევრ ამბებს შევესწარ. შესაბამისად, ჩვენ გადავდივართ შემდეგ მნიშვნელოვან ასპექტზე. ეს არის საცხოვრებელი ადგილი და საცხოვრებელი მიწა, რომელიც გვაქვს და ქალაქი, სადაც ცხოვრობთ.
შეიძლება ქალაქმა კონკრეტულმა ადგილმა გაგხვადოს სუდად და ჩვენს ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ბოროტა დაისახოს მისი ენერგეტიკული ზემოქმედება. როგორ უნდა მივხვდეთ ამას? თუ ადგილზე გვაქვს ალერგია, ეს პირველი ნიშანია, ხო? პირველ რიგში, რომ ჩვენ ამ ადგილას ჩვენი ბიორითმი არ გრძნობს კარგად. თუ ჩვენ სუდად ხვდებით დეკემბრის 21-დან თებერვლის პირველ ორ რიცხვამდე, ეს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ამ პერიოდის მანძილზე ის სამყაროს ენერგია ისედაც სუსტია და ამ პერიოდში ავადობა მარტივია ადამიანის ყველასთვის. ზოგადად იმუნური სისტემა ამ დროს დაბალია და სტიქიური ენერგიები არ გვიცავს. მაგრამ თუ წელიწადის განმავლობაში 4 თვეზე მეტი არის ეს ალერგიული მდგომარეობა, პრობლემები, გართულება, უძილობა და ასე შემდეგ და ეს სტრესული გარემო ჩვენზე მოქმედებს, ან უნდა შეიცვალოთ ადგილმდებარეობა, ან უნდა შეუქმნათ თქვენ სხეულის ჯანმრთელობის პრობლემა, რომელიც არ მოგეწონებათ დამიჯერეთ. ამობენ რომ სხვადასხვა ქვეყანაში ყოფნის დროს ადამიანების ჯანმრთელობა იწყებს პრობლემატურ მდგომარეობას. ხო, თუნდაც ემიგრაციაში წასული ჩვენი ქალი. თუ თქვენ ემიგრაციაში წახვედით და 9 თვის შემდეგ ამ ქალაქში ამ მიწაზე დაგეწყო ჯანმრთელობის პრობლემა, ერთ-ერთი რამაც ეს ჯანმრთელობის პრობლემა წარმოქმნა, ეს შეიძლება იყოს ის ადგილი, სადაც ცხოვრობთ. ის ქვეყანა და ის ქალაქი. კი ბატონო. ამიტომაც ის წყალი, ის მიწა, ის ადგილი, სადაც თქვენ ცხოვრობთ, თქვენც უნდა იყოს მისაღები. ამას ადვილად იგრძნობთ. წყალი მოგწონთ გემოზე. გემოს იღებთ სწორად. მიწა მოგწონთ, იმიტომ რომ თქვენ სასარგებლოა, ხო? არიან ადამიანები, რომელიც ადვილად იტანენ ცივ კლიმატს. მათთვის ცივი კლიმატი. ისეთ ციცივე არ შეუძლიათ. მათთვის თბილი კლიმატი, ხო? ჩვენ ზუსტად ვიცით, ჩვენ სხეულს რა ახარებს და რა არა. თავარი მოусმინოთ, ესე იგი და მიუხვდებით. ამიტომაც ქალაქის და სწორად შეერჩევა, მაგალითად ამბობენ რომ აი როცა გავდივარ ამ რეგიონიდან სხვა რეგიონში, რამოდენიმე ხანი ცხოვრობ და კარგად ხვდები. ესე იგი თქვენ იქ უნდა იცხოვროთ და არა იქ სადაც ცხოვრობთ, ის ადგილი, ტერიტორია მდებარეობა თქვენზე ცუდად მოქმედებს. თუ თქვენ სადღაც დიდი ხნის მანძილზე ცხოვრობთ, ეს ნიშნავს ის, რომ ეს ტერიტორია თქვენზე უკვე მორგებულია და ადვილად ფუნქციონირებთ იმ გარემოსთან ერთად. თუმცა თუ ცუდად მოქმედებს და არ არის საშუალება იმისა, რომ შეიცვალო, მაშინ მაგ შემთხვევაში შეიძლება აი ნახეთ ადამიანები, რომელსაც აი მაგათ ასთმური შეტევები და შემდეგ და უწევთ რომ გარკვეული მოერიდონ და ან სხვა ტერიტორიაზე იცხოვრონ, მათი ჯანმრთელობის ესე უკეთ, ესე იგი მათ ის ტერიტორია უხდებათ, მათთვის ის ადგილი არის მისაღები და ამ დროს სხეულს არ უნდა შევეწინააღმდეგოთ. შემდეგ არის უკვე საგვარეულო და ფსიქოემოციური პრობლემები, ანუ ყველა ჯანმრთელობის პრობლემას თან ერთვის ენერგეტიკული, მენტალური, ფსიქოემოციური კოდირება პრობლემები, რომელიც აფორმირებს სხვადასხვა პრობლემებს, განსაკუთრებით ეს არის აი ნახეთ, ჩვენი კურსანტავი როცა პრობლემას ქნის და ვერ ვამუშავებთ ენერგიას, სწორად ესე იგი ჩვენ გარკვეულად მიღებულ ინფორმაციას გარემოში ვერ ვახარისხებს სწორად და ვერ გადავამუშავებთ, ხო? ძვალსახსროვანი სისტემა ხშირად არის, როცა ბევრ ვალდებულებას, ბევრ მოთხოვნას ვუწესებ ჩვენს თავს და შემდეგ უკვე გვეწყება საყრდენ მამოძრავებელი სისტემების პრობლემა, ხო? თვალების პრობლემა, როცა ჩვენ იმ შედეგებს ვერ ვხედავთ, ან მუდმივად უკმაყოფილონი ვართ, გარკვეული პრობლემები აღვიქვათ და სიკეთებს ვერ ამჩნევთ ჩვენს ირგვლივ, ეს შეიძლება იყოს თვალების, ნერვოზის, ემოციური არამდგრადობის და ასე შემდეგ პრობლემები. დამიჯერეთ, რომ თქვენი სხეული პირდაპირ პროპორციულად ახდენს იმ ანალოგის გაკეთებას, თუ თქვენ როგორი ცხოვრების წესით, როგორი მენტალური მდგომარეობით ცხოვრობთ და თუ მეტყვით რა ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ, თქვენ მეგეტყვით როგორი ადამიანი ხართ. ხო, ეს არის ერთ-ერთი დასკვნითი მექანიზმი, როცა ჩვენ მე ვიგებ რა ჯანმრთელობის პრობლემა აწუხებს ადამიანს, მე შემიძლია დაახლოებით
მივხვდე. აი საკმაოდ ისეთი შეიძლება ეს პრობლემა. შეიძლება სისხლძარღვების შევიწროვება და იმის გავსი პრობლემები. აი ამ შემთხვევაში როგორი ადამიანები არიან. ნახეთ, სისხლძარღვები და სისხლი ზოგადად ეს არის როცა გარემო მასზე ბროტად ზემოქმედებს და მის რესურსებს მიიტაცებს. ეს პრობლემები ენერგოვამპირების ირგვლივ მყოფებისგან არასწორი არასასრული ენერგიის მიღების შემთხვევაში ეს პრობლემები ხშირად დგება, ხო? აი ბოღმა, ტკივილის ჩატოვება, ეს ხშირად სიმსინური დაავადებების წარმოქმნელია. რა თქმა უნდა, ესეთი პრობლემები, ეხლა ალბათ კითხვა ლოგიკური იქნება, რომ რაღაცა მენტალური პრობლემის გამოსწორება თუ ჯანმრთელობის პრობლემის გამოსწორებას ხელს უწყობს ან სრულად ანთავისუფლებს. სრულად რთულია, იმიტომ რომ შედეგი უკვე დადგა, მაგრამ გამოსწორებას, რეაბილიტაციას, ანუ ამ ყველაფრის სწორ გზაზე წაყვანას ან შემსუბუქებას ხელს ნამდვილად უწყობს ჩემი პრაქტიკით, შემიძლია ვთქვა. დანარჩენი ეს უკვე არის სამედიცინო კლასიკურ მედიცინასთან ერთად ეზოტერიის შერევით, ანუ როგორც დამხმარე საშუალება არის სწორი. ეზოტერიკა არ არის ის სფერო, რომელიც ჯანმრთელობას მთლიანად ასწორებს. არამედ წინასწარ, ესე ვთქვათ, უფრო ჯანდაცვა არის, ხო? ანუ უწევს წინასწარ მომზადებას, რომ პრობლემა არ გაჩნდეს, პრობლემა არ წარმოიქმნას და რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ ვიძლევთ, წინასწარი არის, ხო? ანუ გაფუჭებული ავტომობილის შეკეთება უფრო რთულია, რომელიც აღარ დადის, აღარ მოძრაობს, ვიდრე რომელიც დადის და უკვე პრობლემას გვიჩვენებს და რაღაცა ნაწილი შეცვლის. და რომელიც გამოსწორებაც უკვე მედიკამენტებით და შესაძლებელი იქნება შემდგომ უკვე, ხო? მედიცინის. მენტალური პრობლემა ცვლის ძალიან ბევრ ამბავს. თუ თქვენ ეხლა გაქვთ გარკვეული ჯანმრთელობის თუნდაც მსუბუქი პრობლემა, იქნება ეს თავის ტკივილები, იქნება ეს წელის ტკივილი, ხო, ეს კუჭნაწლავის პრობლემები და ასე შემდეგ. სწრაფად ყურადღებით თქვენს მენტალურ მდგომარეობას, თქვენს შეცდომებს და მოქმედებებს. ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ახლა მე მოგეცით, ეს დაგეხმარება, თუ უკეთ იგრძნოთ თავი. ყველაფერი არის თქვენს. ამიტომაც პასუხის მგებლობით. ჯანმრთელობაზე ესევე უნდა გამოხო ყურადღება, რომ ძალიან მაღალი ყურადღების მიქცევა, ანუ ეს არის სხეული, რომელიც ენერგიას გამოემუშავებს, მას მეტი ფუნქცია არ აქვს. ამიტომაც ამაზე მეტი ყურადღების მასზე, ასე ვთქვათ, გამახვილება, ესეც არის ჯანმრთელობის პრობლემების მა, ასე ვთქვათ, მაპროვოცირებელი, ხო? ამიტომაც არ უნდა ვიყოთ ჩაცეკული, არ უნდა გვქტკიოდეს სულ კუჭი, გული, ფილტვი, ნაღველი და ასე შემდეგ. ალბათ არ ნაცოწონებდი, ცოტა ბედნიერები უნდა ვიყოთ და ალბათ მერე რაღაცა გარკვეული პრობლემებიც უკვე, როგორც აღვნიშნე ამას უმიზნობა, მისიის არცოდნა, მიზნის არქონა, სხვა ფუნქციების არ შესრულება, ეს არის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, როცა სხეული თავის ფუნქციას არღვევს და ამ ენერგიის გამოყენებას სწორად არ ხდება და შესაბამისად ეს ენერგია უკვე შინაგანად ანგრევს ადამიანს. ასე რომ მოусმინოთ ჩვენს ორგანიზმს პირველ რიგში. სასხლო წარუმატებელი ურთიერთობები ხშირად ჰორმონალურ პრობლემებს იწვევენ, ხო, ქალურ პრობლემებს. ამიტომაც თუ თქვენ მამაკაც ვერ აპატიეთ ის რომ გიღალატოთ, შეიძლება შეგიქმნათ პრობლემები ქალური პრობლემები. თუმცა ამიტომაც მოусმინეთ ღირს განა ეს ადამიანი. და კუჭნაწლავის შემთხვევაში რა ხდება? გადაუმუშავებელი ინფორმაცია, მოუწესრიგებელი და მიუღებელი ინფორმაცია გარემოსგან. თუმცა გავითვალთ, ჯერ ჩვენ ვიკვევებით არასწორად, ანუ ჯერ არ გვშია ცოტა, არამედ გვაქვს სრული მოგვიზება. დიდი დოზით მივიღოთ. ტვინს როცა უცნობები და სურვილები მოსდის, მას გონია რომ ეს უნდა განახორციელოთ, ეს უნდა გააკეთოთ და თქვენ ამ დროს უბრალოდ უცნობობთ და ის ემზადება რომ ეს სურვილი უნდა მიიღოს. აი ამიტომაც ჩვენ როცა ემოციური გამაღიზიანებელი მოქმედებს, ეს არის კარგი დადებითი თუ უარყოფითი, ჩვენი კვების რაციონი იზრდება, იმიტომ რომ თქვენი სხეული ემზადება ომისთვის, თქვენი სხეული ემზადება ასპარეზისთვის, ხო, რაღაცა უნდა გააკეთოს. ამიტომაც დაუკვირდით, თქვენი ემოციური ჯანმრთელობა პირდაპირ პროპორციული არის თქვენი ემოციური ჯანმრთელობა საკვების მიღებასთან, ხო? დიდი მადლობა, ჯანმრთელობა უსურვოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ახლა ალბათ ელოდებიან, როდის ამოვიკითხავთ მათ SMS-ებს და დავიწყოთ, ხო? კი ბატონო. 20 11955 წელი, ქეთევანი, გალობლიშვილი,
ბინის მიღებასთან დაკავშირებით ინტერესებს და ასევე კონსტრუქციის გაყიდვას აპირებს და გაიყიდება თუ არა. То периоდი აქვს დადებითი, შესაძლებლობები აქვს ძალიან კარგი. აქედან გამომდინარე, ამ პერიოდის მანძილზე შესაძლებელია რომ მსგავსი სიკეთეები მის ცხოვრებაში მოხდეს. მაღალი შესაძლო ალბათობით ამ ადამიანს ამ კუთხით წარმატება ექნება. 0507-1978 წელი. 0507-1978. ეკა ფინანსებია ინტერესებს. Периоდი არის ცოტათი რთული, მძიმე, ამ პერიოდის მანძილზე დიდია დანაკარგების შესაძლებლობა, ამიტომაც თქვენი მთავარი წესი ახლა ამ პერიოდში არის, რომ შეინარჩუნოთ ის, რაც არსებობს, არ გაფლანგოთ, არ ჩადოთ, არ გააკეთოთ ინვესტიციები ისეთი, რომელიც შეიძლება სარისკო აღმოჩნდეს, არ გაასესხოთ ფინანსები, რომ ფინანსური ბარაკა არ დაკარგოთ. ფინანსური კეთილდღეობის კუთხით ამ წელს პრობლემებია, შემდეგი წლიდან მეტწილად უკაცრად იქნება. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სექტემბრიდან უკვე უფრო მშვიდი პერიოდი იწყება ფინანსური კუთხით და უფრო გამოჩნდება ის რესურსები, რომელიც დაგეხმარებათ საკუთარი ცხოვრების კეთილ დღეობის გამყარებაში. 13.03.1995 13.03.1995 წელი. სიხარულიძე ქეთევანი, ფინანსები და დაოჯახება. ფინანსები და დაოჯახება 95, ხო? 95 წელს დაბადებული კი. კი ბატონო, ნახეთ როგორი პერიოდი აქვს. ეს პერიოდი არის მისთვის ცვალებადი, როცა მან თავის ცხოვრებაში უნდა აირჩიოს რა მიმართულებით წავა, რა გზა უნდა გაიაროს და შესაბამისად აი ამ პერიოდის მანძილზე, ანუ მე-6 თვესაც ახლა ჩვენ ვართ, განსაკუთრებული გადაწყვეტილებების მიღება სასიამოვნო არ იქნება, რთული პერიოდი გაქვთ ახლა და ამიტომაც ის სტრესები, ემოციური გავლენები, რომელიც თქვენზე მოდის, მაქსიმალურად აისხლტეთ და თავი შეიკავეთ. ძირითადი გადაწყვეტილებების მიღების პერიოდი არის სექტემბერი და ამ აგვისტოში უკვე თქვენ მიიღებთ იმ მიმართულებას, გარკვეულ ნიშნებს სამყაროსგან მითითებებს სიმბოლურად, რა უნდა აკეთოთ, სად უნდა მიმართოთ ყურადღება და რა არის თქვენზე, რა არის თქვენთვის სწორი. ამიტომაც ცოტა ხანი შეინარჩუნეთ შინაგანი სიმშვიდე და შეცვალეთ ის, რაც შეცვლელია. რა გვკითხებოდა დაოჯახებასთან? დაოჯახებასთან დაკავშირებით აინტერესებს. უფრო აგვისტოს შემდეგ, თუ ეს დღის წესრიგში არსებობს, უფრო შემდეგ გამოსწორდება, დაბალანსდება ეს სიტუაცია. ეხლა როგორც აღწერე, მარტიდან ამ თვემდე ცოტათი რთულ პერიოდში იმყოფებით. 04-09-1976 წელი, მაკა და ფინანსები. ხო, ეს ადამიანი არის ძალიან დაბნეული, მაკა, ხო? კი. სავარაუდოდ მაკა თქვენზე შეიძლება იყოს ზემოქმედება განხორციელებული, რომელიც თქვენს ფინანსურ ენერგიას და აი ამ სიკეთეს, ცხოვრების ყოფელს
ბლოკავს, ხელს უშლის თქვენს წარმატებას, ხელს უშლის თქვენს კეთილდღეობას, ხელს უშლის და აფრკოლებს იმ სიკეთებს, რომელიც თქვენამდე უნდა მოვიდეს. პერიოდი ფინანსური კუთხით არის საშუალო, ჰარმონიული, ვერ ვიტყვი რომ ცუდი პერიოდია, შემდეგი წელი დადებითია, ამიტომაც აქ რაღაცა განსაკუთრებულ სიკეთებს არ ვნაველოდოთ, თუმცა პერიოდი დადებითია. ანუ აძლევს იმის საშუალებას, რომ იცხოვროს. 15.04.1986 წელი, ბესიკი, ფინანსები. ფინანსები, ბესიკი? ბესიკი, ესე იგი, ბესიკი ამ პერიოდის მანძილზე თქვენ გაქვთ დიდი ცვლილებები, შეიძლება ეს უკავშირდებას და თქვენს ფინანსურ კარიერულ იმ საქმიანობას, რასაც თქვენ უკავშირებთ თქვენ ცხოვრებას ამ პერიოდის მანძილზე. გარკვეული სიტუაციები არ მიდის სწორად და აუცილებელია რეაგირება იმისთვის, რომ ამან მოიტანოს სარგებელი. ეხლა თქვენ გაქვთ ის გადაფასება, გადახარისხების და გარკვეული შედეგების დადების პერიოდი, რაც ამდენი ხნის მანძილზე, ასე ვთქვათ, ახერხებდით და აკეთებდით. Ну, შეგეშინდება ცვლილებების, ну, დაფრკოლდებით, ну, იქნებით მიჯაჭვული გარკვეულ სიტუაციებს, თამამად ეცადეთ, რომ შეცვალოთ ის მდგომარეობა, რომელშიც ახლა იმყოფებით. ძირითადად რთული პერიოდი უკვე წარსულში არის, ამიტომაც შემდეგი თვეები უფრო უკეთესია და სასიკეთოა ვიდრე წინა პერიოდები. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ის ოქროს პერიოდი, როცა ჩვენ თამამად შეგვიძლია ფინანსური კეთილდღეობაზე ვთქვათ, რომ იქნება. არის საშუალოდ ჰარმონიული დადებითი პერიოდი ნამდვილად. 06.08.1988 ანა 98 კი აინტერესებს კარიერა, წინსვლა, დაწინაურება. უფრო შემდეგი, უბრალოდ ამ წლის ბოლოსკენ და შემდეგი წლისთვის უფრო იქნება ეს პერსპექტივები. ეხლა თქვენ ეძებთ სამართალს, სამართალი არ არის. სად ნახეთ ბოლოს სამართალი? ამიტომაც, ხო, შეიძლება თქვენ გჭირდებათ, რომ სამართალი იყოს, აღადგინოს, დააფასონ თქვენი რესურსები, იხილონ რა შეგიძლიათ, თუმცა ამის იმედად ნუ იქნებით და გული ნუ გეტკინებათ, ნუ დაგწყდებათ. უფრო დადებითი პერსპექტივები ჩანს ამ წლის ბოლოს და იმ წლის დასაწყისში, ამიტომაც მოემზადეთ და ეხლა თუ ისე არ წავა საქმე, როგორც თქვენ ელოდით, გეგონათ, ნუ დაგწყდებათ გული. 1980 პირველი ივლისი, ინგა, სავარაუდოდ 20 ივლისი, სავარაუდოდ 21 ივნის მიწევს თვალის ოპერაცია, იქნება წარმატებული ამ დღესო? 21 ივნის უწევს ოპერაცია, ინგა ქვია და 21 ივნის ივლისი, ივნისი კი ამ თვეს, ანუ უწევს და 1 ივლისს არის დაბადებული 1980 წლის ინგა ქვია და აინტერესებს, ანუ რამდენად წარმატებული იქნება ამ დღეს ოპერაციის გაკეთება. განსაკუთრებული სირთულები არ ჩანს ყოველ შემთხვევაში, მისთვის სავარაუდოდ და მაღალი შესაძლებლობით ყველაფერმა უნდა ჩაეროს კარგად, ცუდი მდგომარეობა მას არ უჩანს.
ძალიან კარგი. მოდით აქვე სატელეფონოზე არსაც უპასუხოთ, რამოდენიმე SMS წამოვიკითხოთ და შემდეგ დავასრულოთ უკვე ჩვენი გადაცემა. საღამშვიდობის მოგესალმებით. სიცოცხლე გაიხარე ჩემი გოგო. ამ 1960 10 მარტი მაინტერესებს ჩემი პირადი. რა გაწუხებთ? რა ვიცი, ყველაფერი მაწუხებს. ყველაფერი არ შეგაწუხებდა ახლა. კონკრეტულად სახსრები. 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 კი ბატონო. და რა გაინტერესებთ, როგორ როდის გამოჯანმრთელდა? ნუ ჩემი პირადი ჯანმრთელობა მაინტერესებს და ჩემი ცხოვრება მაინტერესებს. კი ბატონო, ახლა რამდენი წლის ხართ? 1960 მარტი. კარგით. მადლობა, ეხლავე ჩვენ შევხედავთ. მადლობა ნახვამდის და გემშვიდობებით, კარგად ყოფნას გისურვებთ, ბედნიერად. ხო. ყველაფერი ჩვენ არ ზარ გვაწუხებს, არის კონკრეტული მიმართულებები, რომელმაც შეიძლება მეტწილად შეგვაწუხოს, ამიტომაც ეს გაითვალისწინეთ, რომ აი როგორც ჩვენ წინა თქვით, რომ ფული არ მაქვს. არ უნდა საკმარისი ფული არ მაქვს. საკმარისი არ აქვს, ჩავნოსოთ. ხო, ყველაფერი ცუდად ვარ, არ უნდა ვთქვათ, ანუ კონკრეტული პრობლემა, რომელიც ამ პერიოდში გვაწუხებს და ორგანიზმს გავაგებინოთ, რომ აი ამის გამოსწორება გვჭირდება. რაც შეეხება ამ ადამიანს, რომელმაც ახლა ჩვენ დაბადების თარიღი მოგვცა, დაბადების თარიღში ნამდვილად აქვს ისეთი ენერგია, სახელი არ გვიკითხავს, ისეთი ენერგია, რომელიც ჯანმრთელობის პრობლემებს იწვევს და ენერგიას ხელს უშლის, რომ წავიდეს წინ და განვითარდეს. სამწუხაროდ ადამიანი სხვა ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემას საკუთარ თავზე იღებს ხოლმე ენერგეტიკულად, ისეთი უნარი აქვს. ამიტომაც ყველაზე ისეთი რაც შემიძლია რომ ურჩიო, რომ მოერიდოს ავადმყოფ ადამიანებთან აქტიურ, ასე თქვა, ნახეთ, ნახევარი საათი და 20 წუთი ფერი, მაგრამ აი ამის შემდეგ, როცა ეს დიდი პერიოდი უწევს მათთან რაღაც კომუნიკაციას, მის ჯანმრთელობაზე წაისახება. ბოროტად, თუმცა შეგიძლიათ გამოიყენოთ რაღაც გარკული დამცავი საშუალებები, რომელიც ამ ენერგიას დაბლოკავს. მის ჯანმრთელობის პრობლემის გამოსწორება შესაძლებელი იქნება სამედიცინო ჩართულობით, კლასიკური მედიცინის, და ეს პრობლემა შეიძლება მოგვარდეს. რთული მდგომარეობა არა გაქვთ, უბრალოდ დამძიმებული ხართ შინაგანად, დამძიმებული ხართ ფიზიკურად და ეს არის ის ძირითადი პრობლემა, რაც ხელს უშლის. და ეს სიმძიმეები ალბათ უნდა გაუშვათ, ხო, ჩვენი ორგანიზმიდან. გადაცემის დასაწყისს უსმენთ ამ რეკომენდაციებს, შეასრულებთ და აუცილებლად იგრძნობთ გარკვეულ შვებას. ასევე ყურადღება მიაქცეთ, რომ ეს ჯანმრთელობის პრობლემა არ გახდეს კარმული და თქვენს შთამომავლებზე არ გადავიდეს. და ზოგადად ეს სიმსივნის თემა, ვისაც აწუხებს, ეს მაინც საგვარეულოდან არის? აი უცაბედად რო ადამიანები აღმოაჩენენ, რომ რაღაცა დისაზარელი პრობლემის წინაშე დგანან ჯანმრთელობის მხრივ, ეს ყველაფერი მაინც საგვარეულოდან მოდის, თუ ძირითადად ეს საკუთარი ცხოვრების რეჟიმიდან გამომდინარე ხდება? ეს პროგრამა ძირითადად ამ ბოლო პერიოდის მანძილზე, როცა დავაკვირდით, საგვარეულო თვალსაზრისი აქვს, კი ხასიათი გააჩნია. ოკეი, ეს სიმსივნე არ ჩდება მარტივი პრობლემების გამო. ჩდება ყოველთვის დიდი, რომელიც ვერაფრით ვერ გამოვიდა და შესაბამისად ორგანიზმმა დაუწყო ადამიანს უკვე გამანადგურებელი ფუნქციის ჩართვა, თუმცა როგორც ვთქვით, რომ ყველა სიმსივნური დაავადება არ იწვევს ცუდ შედეგს, შეიძლება ძალიან მაღალი ალბათობა იმისა, რომ გამოსწორდეს და ყოველთვის არსებობს შანსი, ყოველთვის არსებობს შესაძლებლობა და გამოსავალი, სანამ ადამიანი ცოცხალია. 26 03 1993 წელი, სოფო და ინტერესებს პირადი ურთიერთობები, პირადი ცხოვრება. რა აუცილებლად დავაზუსტოთ ხოლმე, რომ გვაქვს ურთიერთობა თუ გვინდა რომ გქონდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ დაბადების თარიღში, რადგანაც თქვენ პირადად დაკარხართ, გვიჭრთ პერიოდი. არის ძალიან კარგი პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, ძალიან დადებითი პერსპექტივები ჩანს ამ კუთხით, რატომღაც ამ ენერგიას აქვს ესეთი ბედის ცვლილების
კოდი დაბადების თარიღში აქ ძალიან საინტერესო კითხვა იქნებოდა თუ უკვე მოხდა ესეთი რამე რომ ან ძალიან მნიშვნელოვანი დაშორება მის ცხოვრებაში დიდი ურთიერთობა რომელიც დამთავრდა ან თუ ეხლა იმყოფება ურთიერთობაში რომელსაც ვერ არკვევს რა მიმართულებით შეიძლება და რომელიც დასრულდება ან არაუცილებელი დასრულდეს უბრალოდ ამ ადამიანს აქვს ძალიან კარგი პერსპექტივები აი ამ პერიოდში და სასიყვარულო კუთხით ძალა ეშვება რომელიც მას აძლევს ამ კუთხით წარმატების საშუალებას უნდა გამოყენებული იყოს წლის ბოლომდე და ეს პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მე-6-ე, მე-7-ე, ეს სამი თვე აუცილებელია რომ კარგად გამოყენებული იყოს თუ არ ყავთ. თუ ყავთ ეს პერიოდი ასევე გამოსაყენებელია იმისთვის რომ დააბალანსოთ ურთიერთობა უკვე არსებულ ურთიერთობებში. თუმცა ისევ ამბობ რომ თქვენ გჭირდებათ გარკვეული სიტუაციების გადაფასება რომელიც წარსულში შეგემთხვათ. ესე იგი 4/02/1986 წელი ნათია ჯანმრთელობა და ფინანსური კეთილდღეობა და კიდევ ერთი კითხვა მაქვს თუ შეიძლება ოპერაციას გეგმავ ნაღვლის ბუშტის და 27-ის ჩათვლით რომელი დღე იქნება უფრო კარგი დიდი მადლობა ალბათ ამ თვეს ხო კი ალბათ ამ თვესია საუბარი ფული დავალება მოგცა. აჰა. კარგი არის 28. იმის და მივხედათ რომ 27 გვითხრა ბოლო თარიღი. ანუ 27-ამდე ვერ მოიძებნა? რიცხვიანი. ერთით ახლა ვერ მოიძებნა მაინც. ასევე 24. 24. 24 და 28. ესე იგი 27/10/1965 წელი და ბიჭის წელი არის მოწერილი 09/11/1969. 09/11/1969 წელი. ორივე მორიელი ვართ. წელი ჩემი არის გველი, მაინტერესებს ბედის და კარიერის შესახებ. როდის გამეხსნება შესაძლოა ეგებ სხვა უკეთესი გამოჩნდეს ჩემ ცხოვრებაშიო. მარეხი ქვია. აუცილებლად სხვა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. გამოჩნდება სხვა.
და კიდევ ერთი და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. თაკო ძალიან გთხოვ, იქნებ წაიკითხო, ორი თვი აქ წერტ და ჩემს SMS არ კითხულობთო. 30-07-2000 წელი, ჯანმრთელობა მაინტერესებსო. 30-07-2000 წელი, ჯანმრთელობა აინტერესებს ამ ადამიანს. ეკა თარაშვილი. Почки картула дробор არის. და ერთუთით მე აქვე მინდა ჩვენს რადიოსმენელებს შევახსენო, რომ ასპიროზას ტელეფონის ნომერს 577-212-77 შეგახსენებთ აქვე, რომ შემდეგ 4 შაბათსაც თავისთავად შეგიძლიათ 5 საათზე შემოგვიერთდეთ. არ დაიდარდო ყოველ 4 შაბათს, წარმოგიდგენთ გადაცემას გზაჯვარედინი, ანზოროდიშალია და თაკოსთან ერთად. Да, расторя მადლობა სხვა SMS-ებისთვის, აქტიურობისთვის. შემდეგ გადაცემაში საუცებად მოგეცემოთ საშუალება იმისა, რომ ესე იგი გამოვიკითხოთ. კითხვები დავსით. ცირკმლები, ასე თქვათ, ქალური ორგანოები, ასევე საკვერცხეები, ეს არის ის ორგანოები, რომელიც ყურადღება მისაქცევი არის, ზოგადად ამ ადამიანს შეიძლება რომ ქონდეს გარკვეული ტიპის ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც პერიოდულად თავს შეახსენებს. ამიტომაც ძალიან ჭირდება მას, რომ თავის ჯანმრთელობა გაიუმჯობესოს და კარგი იქნება, რომ ჯანმრთელობის თილისმა კონდეს. და ეს თილისმა თავისთავად ასპიროზაში შეუძლიათ რომ დაამზადონ. დაამზადებინენ, კი ბატონო. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ აი ამ 4 შაბათს დაგვიბრუნდით ჩვენთან ერთად ხართ. და აი ამ მონატრებულზე საკმაოდ დიდხანს ვიყავით კიდეც არ დაიდარდოთ პირდაპირ ეთერში. აქვე შეგვიძლია ალბათ რომ დავაანონსოთ ხო შემდეგი გადაცემის თემა ჩვენმა რადიო მსმენელებმა. ჩვენ გვექნება გაგრძელება მცირეოდენ ჯანმრთელობის, ასე ყვებითი ენერგია და ჩვენ გამოვიყენებთ ამ ტენდენციურ პერიოდს, რომელიც გვაქვს და ვისაუბრებთ როგორ უნდა მოვიზიდოთ სიკეთეები, წარმოდება, ჯანმრთელობა, ფინანსები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენი შემდეგი შეხვედრა ისეთ საოცარ დღეს უწევს, რომელსაც მზე ენერგეტიკულად ანათებს სავსეა და ბევრი კარგი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. მე თქვენ ძალიან მიყვარხართ, ვინც გვიყურებთ. ასე იგი ბევრ სასკეთო ინფორმაციას მივიღებთ ჩვენ პოზიტიურ ენერგიებს და ასევე ვიცით თქვენ გიყვარხართ. ჩვენც ასე ენერგია მოდის. ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი, ჩვენი გადაცემა ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებათ. მე კი საღამო 10:00-მდე დღეს თქვენთან ერთად იქნები. არ დაითარდო.